მოდი ახლა რამოდენიმე მაგალითი გავარჩიოთ სნელის კანონზე. Ну 1 2 მაინც. ავიღოთ ჯერ მარტივი შემთხვევა, თქვაც, გვაქვს გამყოფი ზედაპირი, წყლის გამყოფი ზედაპირი იყოს ეს. ზემოთ გქონდეს ჰაერი და ქვეთს იყოს წყალი. კარგი ბატონო, და ვიცით რომ სખીვი ეცემა, სინათლე სખીვი ეცემა თქვაც რაღაცაა ესეთი კუთხით. აკე, მართობი გავატაროთ მოდიoverline რაც აღვნიშნე, ნულში საჭიროა ყოველთვის უნდა გავატაროთ აქ მართობი, იმიტომ რომ ამ მართობის მიხედვით, ანუ მართობის მიმართ განვიხილავთ კუთხეს. ამ შემთხვევაში ეს კუთხე მოდი იყოს 25 15° და მაინტერესებს, როცა გარდატყდება, ანუ როცა წყალში გამოიulis ეს სخيვი რა კუთხით წავა. ვიცით რომ რაღაცა უფრო მცირე კუთხით უნდა წავიდა, შეიძლება ეს ანალოგიაა გაიხსენოთ. манქანის ანალოგია, სუბტა გზიდან რო ტალახიან გზაზე გადადის და ასე შემდეგ. მოკლედ გვაინტერესებს მეორე კუთხე, ანუ გვაინტერესებს აი ეს კუთხე. დავარქოთ ამას მოდი თეტა 2. აი ბატონო, ეხლა მოდი გავიხსენოთ რა შეგვიძლია სნელის კანონის მიხედვით რო ვქნათ. სნელის კანონი უბრალოდ დამოკიდებულებას გვიჩვენებს ორივე გარემოს მოდი ასე ვიტყვი. ორივე კუთხის sinus-ებსა და ასევე ორივე გარემოს გარდატეხის კოეფიციენტებს შევორეს. ან ორივე გარემოში სინათლის სიჩქარე შეორეს. ახლა მე მირჩენია რომ გამოვიყენო გარდატეხის კოეფიციენტები, იმიტომ რომ აგერ სიამაყს უკვე ხო? ვიცი ჰაერის არის 1. და იმდენად შორს არის მერე რა, აი მე არანულოვანი რიცხვია, პირდაპირ ერთიანად ავიღებ. ჰაერის გარდატეხის კოეფიციენტი სამჯერად, ძალიან ზუსტი ამon ახსნი ამ ჯერდება და წყლის არის 1.33. ამიტომ შეგვიძლია დავწეროთ ასე. ნუ ჯერ ზოგადი ჩანაწერი გავაკეთოთ მაინც. ესე იგი n ჰაერის ეს ხსმიвача როგორ ვбраლოт? გამრავლებული sinus, ანუ მოდი, pers იგივე შევარჩევ. გამრავლებული sinus 35-ზე, ესე იგი sinus 35-ზე. აი ეს ოლი უნდა იყოს n-ი წრлис, ესე იგი n-ი წრлис და theta 2, არ ვიცით რა არის, ამიტომ sinus theta 2. ასე. აი ეს დამოკიდებულება ვიცით რომ ჭეშმარიტი არის სნელის კანონიდან. ახლა მოდი n-ი, ჰაერის, აკვანახოთ, არის ერთი, ამიტომ ეს პირდაპირ ერთიანი იქნება, შემიძლია უბრალოდ ესე გადავხაზო, არ მაინტერესებს. და n-ი წილის არის 1.33, ამიტომ ეხლა შემიძლია გადავწერო ეს გამოસახულება, როგორც sinus sinus 35° ტოლი არის 1.33 ჯერ, 1.33 ჯერ sinus თეტა 2-ის. sinus თეტა 2-ის კარგი ბატონო ახლა თუ მაინტერესებს რისიტოლი არის sinus თეტა 2 ორივე მხარემ უნდა გავყო 1.33-ზე ამიტომ მოდი ერთფერით გავაგრძელოთ ვორე ძალიან გაიწელება დავწერო sinus თეტა 2 თეტა 2 არის sinus 35° გაყოფილი 1.33-ზე მოდი ჯერ ეს დავთვალოთ რისიტოლია ესე იგი cos sinus 35° გაყოფილი 1.23-ზე. ეს არის 0.4312. მოდი დავწერ. მოდი დავამრგვალებ. აი აქ 100000-ადებამდე, ესე იგი 4313 იყოს, ხო? იმიტომ რომ მომდენო 5-ზე მეტია, ან 5-ია. ესე იგი, გამოგვივიდა რომ sin(θ2) sin(θ2) არის 0. 3, 3, 4 3 1 3. მიახლოებით. ეხლა სინამდვილეში მე sinusi კი არ მაინტერესებს ამ თეტა 2-ის, არამედ მაინტერესებს თვითონ თეტა 2. ცხადია შემეცდო აქაც მექნა ეგ, მაგრამ რატომღაც ვამჯობინე რომ ხალკე რაღაც რიცხვი მიმეღო ის sinusi რას უდრის, ნახე რომ ნუ 0-სა და 1-ს შორის არის და ეხლა თეტა 2-ის პოვნა მინდა. თეტა 2 რომ ვიპოვო, ვიცი ესეთი რაღაც. ვიცი რომ უბრალოდ sinusi შებრუნებადი ფუნქციით უნდა ვიმოქმედო ორივე მხარეს, ან სხვაგვარად რომ თქვათ, თუ მაინტერესებს რა არის რაცა კუთხე ისე ტოლია და ამ დროს თვითონ sin-ის მნიშვნელობა ვიცი ამ კუთხის მაშინ გამოვიყენებ შევრნობულ ფუნქციას, ანუ ვიტყვი რომ თეტა 2 თეტა 2 ტოლი იქნება sin -1, ან იგივე arcsin 0.4313-ის. ანუ ნუ 0.43130000-ის. იგი უფრო გრძელი სათქმელი და ეგრე მაგით აღარ მომბობ. ანუ ახლა აი ეს უნდა ვიპოვო ისე ტოლია ცალკე. უნდა ნახო ისე ტოლია აი ამისი შევრნობული sin-ი. და მოდი ახლა ეგეც ვკნაც. ესე იგი, გვაინტერესებს შეbrunებული sinუსი 0.4313-ის. და ეს არის 25. და ანუ მოდი დაამრგვალოთ მეათედებამდე, 6/10, 25.6. ესე იგი, მიიღეთ საბოლოოდ, რომ ეს თეტა 2, თეტა 2 გამოვიდა 25.6° ხო, გრადუსს შევძვდით. და ცხადია, უნდა გამოსულიყო 35°ზე ნაკლები, იმიტომ რომ, ანუ საწყის დაცემის კუთხეზე ნაკლები, იმიტომ რომ ვიცით რომ როცა ოპტიკურად ნაკლებად მკრვი გარემოდან მეტად მკრვი გარემოში გადადივართ ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, ნელი გარემოდან უფრო უბრალოდ ჩქარი გარემოდან უფრო ნელი გარემოში გადადიხართ, ან აქ თუ სინათლე სწრაფე უფრო მეტია და აქ თუ უფრო ნაკლები, მაშინ დაცემის კუთხე მეტი უნდა იყოს გარდატეხის კუთხეზე. და ამ შემთხვევაში მართლაც ეგრე გამოგვივიდა. მოდი ერთი მაგალითს გავაკეთოთ, ვთქვათ კrotz, ცოტა შევobrunt amo tsana tamt'kats, რაღაც გამყოფი ზე და პირი არის, აი ეს მასალა არ ვიცი რა არის და აქეთ ხარეს მაქვს ვაკუუმი. და აქეთ არ ვიცი რა ხდება. ეს არის რაღაცა რაღაცა უცნობი მასალა. და ამჯერად პირიქით მოხდა. ამჯერად სინათლე დაეცა ისე და თუ გაიხსენებთ ისევ მანქანის ანალოგიას, უნდა გადატყდეს, მოდი აი გადატყდეს, გარდატყდეს, უნდა მეთქვა. მოდი მართობსაც და უშובრო ცოტა. ცოტა უკეთ კამუშნეს. უნდა გარდატყდეს უფრო დიდი კუთხით. ანუ სამადილაში ეს კუთხე ნაკლები უნდა იყოს, ისადა ისაო, აი ამ კუთხეზე. აი ესე. და თქვაც ორივე კუთხე მოსმული გვაქვს, ანუ თქვათ ვიცით რომ აი ეს არის 30° და აი ეს ზედა იყოს, მოდი, ანუ თქვათ 40°. 40°. აი ბატონო. ახლა ვიცი ვაკუუმი როა, ვიცი ორივე კუთხე, არ ვიცი აი ამ გარემოს გარდატეხის კოეფიციენტი და მაინტერესებს ორი რაღაც. მაინტერესებს რა არის ამ გარემოს გარდატეხის კოეფიციენტი და ასევე მაინტერესებს როგორი იქნება სინათლის სიჩქარე აქ. მოდი ჯერ გარდატეხის კოეფიციენტი ვიპოვოთ, ისევ გამოვიყენოთ სნელის კანონი. ესე იგი, სნელის კანონი მეუბნება რომ n რაღაცა უცნობი გარემოსი, გამრავლებული sin-us ამ უცნობი გარემოსაზე, ანუ პირდაპირ ჩავწერ კუთხეს, არის 30 გრადუსი. წოლი უნდა იყოს n ვაკუმის და პირდაპირ ცხადია განმარტების თანახმადვე ერთი სტორი არის ამიტომ ერთი ანზე გამომრავლებ ესე ოფიციალური მითხ ეს არის მოკლედ n ვაკუმის მაინც ან შეიძლება არ დამეწერა მაგრამ კარგია რომ ხშირად შეგახსენოთ თავიდან რომ გაგიძდეთ მეხსიერებაში გამომრავლებული sinus 40-ზე ამიტომ რომ იქით 40 გრადუსით გარდატყდა ეს sinatle კარგი ბატონო ესე იგი ეს უცნობი n იქნება უბრალოდ ამ sinusების შეფარდება ხო sinus 40° შეფარდებული <paranormalesis> <red trips> complete... <dusia> <fall> <centerę> sin 20°თან. ᱚᱸディ ისᱚ ᱜამოვიყენოთ კალკულატორი. ნუ პრინციპში ქვედა ვიცი რაც არის ხო, ქვედა 1 მეორედი, ამიტომ რეალურად ცოტა გამემარტივებს საქმეს. sin 40°ის გაყოფილი 1 მეორედზე, ანუ გამრავლებული ვარზე. ესე იგი, ეს არის 2 ჯერ sin 40°. ზოგჯერ კარგია რომ თავიდან დახედოთ ხოლმე გამოსახულებას და შეიძლება უფრო თქვენ გამარტივოთ რაღაცა და შემდეგ კალკულატორში ნაკლები იყოს ჩასაწერი და აジョბოს ამან, ამიტომ ახლა პირდაპირ დავწერე ორჯერ რაღაცა და შემეძリエ ეგ დავთვალო კალკულატორში, იმის ნაცვლად რომ ორჯერ მეწერა sinუსები. მაინც და მაინც მოსახერხებელი საწერში ზოგ შემთხვევაში არ არის ხოლმე. ნუ ამ შემთხვევაში მარტივია. 1.2 გილაქს უნდა დააწვე, მაგრამ მაინც. ესე იგი, ორჯერ ორჯერ sinus 40° ეს არის 1.285, ამიტომ 1.39 იყოს მოდი. ესე იგი სა ის მიახloeვით 1.29. ესე იგი, ეს არის გარდატეხის კოეფიციენტი და თუ მოვნახავთ, ნუ აქ მსკავს იმასალ არ არის, აი წყალთან ახლოა პრინციპში. მაგრამ ხო, არ ვიცი, ანუ რეალისტური ამოცანა არ და ისო უბრალოდ გამოვიგონენ კუთხები და რაღაცები, ამიტომ შეიძლება ესეთი მასალა არც არც მოიპოვებოდეს ამ ფუთას. მაგრამ ეგ არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანია ამოცანის ამოხსნა გვესმოდეს და შემდეგ როცა ნამდვილი გარემო გვექნება მოცემული, აუ, ესოდინება როგორ უნდა გავაკეთოთ, ხო? თავი, თავი იდეა ეგ არის ამ ამონსანის. და ეხლა მოდი ბარემ მეორე კითხვას გავოცეთ პასუხი. რა არის სინათლის სიჩქარე ამ რაღაცა უცნაურ გარემოში? განმარტება რა არის გავიხსენოთ? ზოგადად განმარტება რა არის? აი, აი აქ, აი აქ ჩავწერ. განმარტება რა არის? გარდატეხის კოეფიციენტი ეს არის. სინათლის სიჩქარე ვაკუუმში შეფარდებული სინათლის სიჩქარესთან რაღაცა გარემოში. რა გარემოც მაინტერესებს? ანუ რაღაც x-ის გარდატეხის კოეფიციენტი არის სინათლის სიჩქარე შეფარდებული სინათლის სიჩქარესთან x-ში. опростоят синтлистичкаре вакуумში შეფარდებული სინათლის სიჩქარესთან x-ში. ამიტომ ამ შემთხვევაში რა იქნება ეს? ეს იქნება რომ n კითხვის ნიშანი, რომელიც არის 1.29 განმარტების თანახმად, ტოლი იქნება c, ანუ სინათლის სიჩქარე вакуумში, რომელიც, მოდი დავწეროთ ბარემ, r სიტოლიცა, ეს არის 300 მილიონი, მოდი ესე დაშორებულად დავწერ ნულიანებს. 300 მილიონი მეტრი წამთან აი ეს, უნ და შეოფარდო سينთლის სიჩქარასთან აი ამ რაღაც უცნობ გარემოში. ახლა ეს უფრო ფორმალურად მივაწელი რეალურად რიცხვი მაქვს, რიცხვი მაქვს და ერთი უცნობი. ამიტომ უბრალოდ გამომივიდა რომ ეს ვეკითხვის ნიშანი იქნება, აი ეს 300 მილიონი გაყოფილი 1.39-ზე. და მოდი ეგაც ვკნათ. ესე იგი 300 მილიონი გავყოთ 1.39-ზე და მივიღეთ 232 მილიონი მეტრი წამში. აა ცხრანიშნა. ამიტომ მოდიoverline მაგას მე აწერ ძალიან ბევრი რაღაც დავიწვალე, ესე იგი 230 აი მიახლოებით არის 2312 მლნუ მეტრი წამში.